რუბრიკას წარმოგიდგენთ სტომატოლოგიის ცენტრი ალბიუსი. ახალი ხედვა სტომატოლოგიაში. ალო, ექიმის კაბინეტია? ექიმო კითხო, როგორ მოიქცე? რაღაცის დასუსტება მომართა. რა როლი ეკუთვნის თამბაქოს მოხმარებას პაროდონტის ანთებითი დაავადებების განვითარებაში? თამბაქოს მოხმარება პაროდონტის ანთებითი დაავადებების განვითარებაში ერთ-ერთ სერიოზულ რისკფაქტორს წარმოადგენს. არაერთი კვლევით არის დადგენილი, რომ მოწევა პაროდონტის დაავადებების მძიმე ფორმის განვითარების ალბათობას დაახლოებით 5-6 უფრო ზრდის. წევლებში არამწევლებისაგან განსხვავებით აღინიშნება კლინიკური მიმაგრების დაარღვევა უფრო სერიოზულად გამოხატული. ასევე აღინიშნება უფრო ღრმა პაროდონტური ჯიბეები, ალვეოლური ძვლის, ანუ კბილბუდის რეზორფცია, ანუ მისი დაშლა. და წევლები უფრო დიდი რაოდენობით კარგავენ კბილებს არამწევლებისაგან განსხვავებით. თამბაქო ნიკოტინის გარდა უამრავ კანცეროგენულ და ტოქსიკურ ნივთიერებებს შეიცავს, რომლებიც უშუალოდ გავლენას ახდენს პირის ღრუზე. პაროდონტის დაავადებები ამ მხრივ ორი გზით შეიძლება განვიხილოთ. ერთი ის, რომ კანცეროგენული ნივთიერებები, ნიკოტინი სერიოზულ გავლენას ახდენს სასუნთქ სისტემაზე, ასევე კუჭნაწლავის ტრაქტზე და გულ-სისხლძარღვთა სისტემაზე და შემდეგ გულ-სისხლძარღვთა დაავადებები და სასუნთქ გზების დაავადებები, რა თქმა უნდა, ასახვას პოვებს პირის ღრუში. და მეორადად ხდება პაროდონტის დაავადებების და ლორწოვანი გარსის სხვადასხვა დაზიანებების გამოვლენა. გარდა ამისა, ნიკოტინი და სხვადასხვა ტოქსიკური ნივთიერებები, რომელიც თამბაქოს შემადგენლობაში არსებობს, უშუალოდ მოქმედებს პირის ღრუში. ისინი ცვლიან მიკროფლორას. ამ დროს ძალიან დიდი რაოდენობით ჩნდება პაროდონტოპათოგენები, ანუ ის მიკროორგანიზმები, რომლებიც უშუალოდ პაროდონტის დაავადებების განვითარებას უწყობს ხელს. კლინიკურად სისხლდენა ზონდირებისას, რომელიც ერთი ძალიან მნიშვნელოვან სადიაგნოსტიკო ნიშანს წარმოადგენს, ნაკლებად ვლინდება. ასევე ნაკლებად ვლინდება მწევლებში პაროდონტის დაავადებების დროს გამოხატული ჰიპერემია, ანუ ღრძილის სიწითლე. მაშინ, როდესაც ადამიანი თამბაქოს მოწევას თავს ანებებს, ანუ წყვეტს სიგარეტის მოწევას, სხვადასხვა სიმპტომები იჩენს თავს. ძალიან ხშირად მოგვართავენ შეკითხვით, რომ თამბაქოს მოწევას თავი დაანებებს, განთავისუფლდნენ ისინი მამლჩვებისგან, მაგრამ ამ დროს აღინიშნება ღრძილებიდან სისხლდენა და ღრძილების სიწითლე. საქმე იმაშია, რომ როგორც უკვე აღნიშნე, წევლებში კლინიკურად ნაკლებად არის გამოვლენილი ანთების ნიშნები და ამის მიზეზს კი წარმოადგენს ის, რომ უშუალოდ ნიკოტინი და სხვადასხვა ნივთიერებები გავლენას ახდენს მიკროცირკულაციაზე. უფრო მარტივად რო ვთქვა და გასაგებად, სიძარღვების შევიწროებას, ანუ სიძარღვების დახშობას ახდენს, სწორედ ამიტომ ანთების ნიშნები ნაკლებად არის გამოხატული. მაშინ, როდესაც პაციენტი სიგარეტის მოწევას თავს დაანებებს, სისხლის მიმოქცევის სისტემა აღდგება და დაახლოებით 4-6 კვირაში უკვე ზონდირებითაც აღინიშნება სისხლდენა. სწორედ ეს არის მიზეზი იმის, რომ ერთი, რომ განთავისუფლებულია პაციენტი მამლჩვებისგან, მაგრამ მეორე ის, რომ უკვე არსებული ანთების ნიშნები, რომლებიც ასე ვთქვათ დაბლოკილია მოწევის შედეგად, შემდეგ თამბაქოზე უარის თქმის შემთხვევაში უკვე ახდენს კლინიკური ნიშნების მანიფესტაციას, ანუ მათ გამოვლენას. და აქვე მინდა აღნიშნო ერთი რამ, რომ მწევლებში გამოჯანმრთელების პროცესი, შეხორცების პროცესი გაცილებით ნელა მიმდინარეობს არამწევლებისაგან განსხვავებით. ალო, ექიმის კაბინეტია? ექიმო კითხო, როგორ მოიქცე? რაღაცის დასუსტება მომართა.